გართობა, ანუ თითქმის არაფერი არ არის, ანუ გასართობი ცენტრები, კლუბები, ბარები, არაფერი არ არის. უბრალოდ ერთად დგანან მოედანზე, ესე ვთქვათ და სულ ეგ არის, მეტი არაფერი საერთოდ. რას ისურვებდი რომ იყოს? ვისურვებდი იყოს, რა თქმა უნდა, უფრო მეტი ადგილები, სადაც შეიძლება გაერთოს ახალგაზრდობა, იმიტომ რომ საერთოდ თითქმის არ არის, ანუ. მთელ ბავშვი არ არის საერთოდ გართობა, ანუ კინო კი არის, მაგრამ მაინც ყოველთვე არ ტარდება და ვისურვებდი, რომ რამე უფრო ისეთი გასართობი ყოფილიყოს მასიური ახალგაზრდებისთვის, სადაც ნებისმიერს შეუძლია შესვლა. ნადიყვარზე ერთობიან ხოლმე ბავშვები, ხან აკვაპარკში. რა ვიცი კიდე. სხვა არაფერი. რა გინდა რომ იყოს გასართობი? რა ვიცი. არაფერი. კინო მინდა რომ იყოს, რაც არ არის და ნუ გართობის მხრივ ძალიან მოიკოჩორეს თელავ. არაფერი არ არის ახალგაზრდებისთვის ძირითადად გასართობი. დანი არ არის გართობის დონე, ასე რომ გასართობი ადგილები და ისინი რო იყოს თელავში არ არის მასეთი და რავი, თუ იქნება კარგი იქნება. ძირითადად რითი ერთობი შენს მეგობრებთან ერთად? მეგობრებთან ერთად სეირნობთ ხოლმე ქუჩაში, სხვა ისეთი გასართობი არ არის. ერთობი ვაფშე. რა გინდა რომ იყოს? არ ვიცი, ალბათ კლუბებია, რამე ისეთი. ივლიდით? კი. რაიმე ისეთი, რითაც ბავშვები გაერთობიან. შენ რითი ერთობი? მე ვთამაშობ ხოლმე, მეგობრებს ვეთამაშები ხოლმე, ხან წვერკიბურთს, ხან ხელბურთს.